თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ლარის გაუფასურების თემას ვაგრძელებთ, როგორც დაგპირდით, ისევ დავით ჯალაღონია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, როგორ ხსნის ლარის გაუფასურების ტენდენციას ფინანსთა მინისტრის მოადგილე და სხვა მაღალჩინოსნები და ასევე მიუხედავად იმისა, რომ პროგნოზის გაკეთება ცხადია რთულია, რა მოლოდინი უნდა გქონდეს, დასტაბილურდება თუ არა ლარი, მანამ სანამ თქვათ იგივე იმპორტირებული მედიკამენტების მარაგი ამოიწურება ამ ქვეყანაში სამი თვეო, ასე თქვა ინდუსტრიამ, სანამ საწვავის ფასი ისე გაიზრდება, რომ ინფლაციაზე დაძოლასაც გააძლიერებს. ვფიქრობ, პასუხი ლარის კურსის პროგნოზირება რთულია, ბოლომდე მისაღები არ უნდა იყოს საქართველოს მოსახლეობისთვის, მათგან ვინც ამ ქვეყანაში გადაწყვეტილების მთავარი მიმღებია. დათო, რა პასუხები მოისმინე შენ, აგერ უკვე მე რამდენად დასმულ კითხვაზე, რა სჭირს ლარს? დავიწყოთ ელენე ბოლო მონაცემებით. ეროვნული ბანკის ინფორმაციით დღევანდელი ვაჭრობის შედეგად 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 78 თეთრი ღირს, ანუ ეროვნული ვალუტა დღესაც გაუფასურდა. დაახლოებით ასეთი ფასი აქვს დოლარს სავალუტო ჯიხურებშიც. ამ თემაზე დღეს ჩვენ თითქმის ყველა სექტორის წარმომადგენელს მოვუსმინეთ. თავად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ლარის გაუფასურების მიზეზებზე საუბრისას ახსენებს როგორც საგარეო ფაქტორებს, ისე მოლოდინებს, თუმცა ძირითად აქცენტს დედოლარიზაციის პოლიტიკაზე აკეთებს. კობა გვენტაძე განმარტავს, რომ ლარიზაციის დონე იზრდება და ამ პოლიტიკის შედეგად მოსახლეობა ნაკლებად იქნება დამოკიდებული გაცვლითი კურსის რყევებზე. აქ ის იგულისხმება, რომ თუ მომხმარებელს შემოსავალი ლარში აქვს, ეს ხიც უმჯობესია ლარში აიღოს, რომ მაგალითად ლარის გაუფასურებამ მის შემოსავლებს არ დაარტყას. დღესვე სების პრეზიდენტმა ექსპერტების და პოლიტიკოსების იმ განცხადებებს უპასუხა, რომლის თანახმად ლარის გაუფასურება სამომხმარებლო პროდუქტებს გააძვირებს. მან აღნიშნა, რომ ინფლაციის მოსალოდნელზე მეტად ზრდის შემთხვევაში ეროვნული ბანკი პროცესებში ჩაერევა. ლარის გაცვლითი კურსის რყევებზე მედიის კითხვებს დღეს სამხრეთ კავკასიაში მსოფლიო ბანკის რეგიონალურმა დირექტორმა მერსი ტემბონმაც უპასუხა. რაც შეიძლება მოკლებადიან მერყეობას, ეს როგორც აღნიშნე, არის დამახასიათებელი მცურავი გაცვლითი კურსისათვის, მაგრამ ამის გარეშე შეუძლებელი იქნება, რომ ის სხვადასხვა შოკები, რომელიც შეიძლება იყოს სხვადასხვა დროს, მცირე ზომის ღია ეკონომიკისათვის, რომ შთანთქოს ეკონომიკა. გაცვლითი კურსის მოქნილობა ამ მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. საკმაოდ კომპლექსური არის ზოგადად გაცვლითი კურსის საკითხები და ბევრი ფაქტორი მონაწილეობს, ისე როგორც მოლოდინები, რეგიონში მიმდინარე მოვლენები. თვითონ დოლარს თუ შევხედავთ გლობალურად, უკვე მეხუთე თვეა ძლიერდება და ძალიან მის ინდექსი არის ძალიან გაზრდილი. ის რყევები, რომლის მომსწრე ჩვენ ახლა ვართ, ძირითადად არის ჯანსაღი პროცესის ნაწილი. რადგან თუ გინდათ საქართველო იყოს თავისუფალი ღირებულებათა ჯაჭვის წევრი და ასე შემდეგ, ეს თავისუფალი მცურავი კურსი, რომელიც იყო დადგენილი, არის სწორი და ასეთ პირობებში კონტროლი და ჩარევა კურსის დარეგულირებაში არ იქნება გამართლებული. ჩემი აზრით, ის გადაწყვეტილებები და დამოკიდებულება, რომელიც არჩეული აქვს ეროვნულ ბანკს, სწორია და მომავალში ეკონომიკის კიდევ უფრო მეტად დივერსიფიკაცია, ვალუტის დასტაბილურებას ხელს შეუწყობს. ლარის გაუფასურების მიზეზებზე ჩვენ ფინანსთა მინისტრის მოადგილესაც ვკითხეთ, რომელიც ასევე აცხადებს, რომ მთავრობისა და ეროვნული ბანკის პასუხი ამ მოკლებადიან რყევებზე არის ლარიზაციის პოლიტიკა. საგარეო ფაქტორებთან დაკავშირებით ესე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გაუმჯობესება საგარეო სექტორში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ანუ ჩვენი საგარეო ბალანსი რეალურად მნიშვნელოვნად მცირდება და შარშან იყო მნიშვნელოვანი შემცირება, უფრო მეტი წელს ესე ვთქვათ, შეიძლება რეკორდულ დაბალ დონეზე ჩამოვიდეს. ეს არის ისეთი მერყეობები, რომელიც ხდება და რომლის თავდანაცილებაც ესე ვთქვათ, საკმაოდ რთულია. თავარი პრიორიტეტი უნდა იყოს დედოლარიზაცია. კერძო სექტორიდან ჩვენ არჩილ ბაკურაძეს ვესაუბრეთ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი დევალვაციის ამ ბოლო ტალღას თურქულ ლირას აბრალებს. ავადოთ როგორ დასტაბილურდება წნეხი ლირაზე, რაც შეეხება თვითონ ქართულ ეკონომიკას და ქართულ ფაქტორებს, ესეც ცნობილია, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მცირდება და ასე ვთქვათ, ფუნდამენტალური ფაქტორები არ არსებობს. ეკონომიკა საკმაოდ კარგად იზრდება, შედარებით სხვა ვთქვათ მეზობლებისაგან. ამიტომ თავარი აქ რა არის, მაინც ჩვენ მეგონი მივიდივართ ამ გზისკენ, მაგრამ და მივიდეთ ბოლომდე, რომ ჩვენი მომხმარებელი არ უნდა იყოს შეწუხებული ამ თემით საერთოდ. ანუ არ უნდა კონდეს ლარში შემოსავლის მქონე ადამიანებს ვალდებულებები აღებული დოლარში.
ზოგადად გაცვლით კურსზე 20 საარჩევნო პერიოდი, ასევე მეზობელ ქვეყნებში ვალუტის გაუფასურება ყოველთვის ახდენს გავლენას, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა დოლარი სხვა ვალუტებთან მიმართებაში ასევე მყარდება, მაგრამ ამ ფაქტორების დეტალური ანალიზი ჯერ იმ სტრუქტურებიდან, ვინც პირდაპირ თუ ირიბად პასუხისმგებელია ქვეყანაში ეკონომიკურ პოლიტიკაზე, არ მოგვისმენია. ელენე დავით ჯალაგონიამ კიდევ ერთხელ დასვა კითხვა, რა სჭირს ლარს და უნდა ვთქვათ, რომ ისევ ტრადიციული პასუხები მიიღო, რომელიც მთავრობის პასუხებს ზოგადად თუ გადავხედავთ, ასე ჯამდება ლარის კურსი, რაც დადგება, ის დადგება. კარგი. ამასობაში ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ტერესა მეი თანამდებობიდან გადადგა და ამის შესახებ დღეს განაცხადა ჩვენმა ჟურნალისტმა შოთა ტყეშელაშვილმა მოამზადა თქვენთვის მოკლე მიმოხილვა ამ თემაზე. მადლობელი ვარ, რომ მქონდა შესაძლებლობა მემსახურა იმ ქვეყნისთვის, რომელიც მიყვარს. ემოციები დიდი ბრიტანეთის პრემიერმა ტერესა მეიმ იმ გამოსვლის ბოლოს ვერ მოთოკა, რომლითაც ქვეყანას საკუთარი გადაწყვეტილება ამცნო. მან დღეს საკუთარი გადადგომის შესახებ განაცხადა და ქვეყანას ბოდიში მოუხადა იმისთვის, რომ დანაპირების შესრულება არ გამოუვიდა. აშკარაა, რომ დიდი ბრიტანეთის საუკეთესო ინტერესებშია ეს ძალისხმევა ახალმა პრემიერ-მინისტრმა გაწიოს. მეი კონსერვატიული პარტიის ლიდერის პოსტს 7 ივნისს დატოვებს. მე როგორც კონსერვატიული პარტიის ლიდერი თანამდებობას დავტოვებ 7 ივნისს. ეს საკითხი პარტიის თავმჯდომარესთან უკვე შევათანხმე, რომ ახალი ლიდერის არჩევის პროცესი მომდევნო კვირაში დაიწყოს. ტერესა მეი მინისტრთა კაბინეტს გასული 3 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. მისი წინამორბედი დევიდ კამერონი ბრექსიტის რეფერენდუმის შედეგების გამოცხადებისთანავე გადადგა, რის შემდეგაც კონსერვატიულმა პარტიამ პრემიერის პოსტზე ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ტერესა მეი წარადგინა. მეის მთავარი ამოცანა გასული წლების განმავლობაში რეფერენდუმის შედეგების აღსრულება და ევროკავშირთან მოლაპარაკება იყო. 22 მაისს მეი ევროკავშირიდან გასვლის თაობაზე განმეორებითი კენჭისყრის ჩატარებას დათანხმდა. ბრიტანელი დეპუტატები ევროკავშირის შემადგენლობიდან ქვეყნის გასვლის საკითხთან დაკავშირებით მეორე რეფერენდუმის გამართვაზე უფლებას მიიღებენ, თუმცა ამისთვის მათ ბრექსიტის პირობების შესახებ ევროკავშირთან შეთანხმების დამტკიცება მოუწევთ. დიდ ბრიტანეთში ევროკავშირის დატოვებასთან დაკავშირებით რეფერენდუმი 2016 წლის 23 ივნისს გაიმართა. მაშინ საყოველთაო გამოკითხვაში მონაწილეობა 30 მილიონზე მეტმა ადამიანმა მიიღო და გამოკითხულთა 51,9%-მა ევროკავშირის დატოვებას მხარი დაუჭირა. თუმცა ევროკავშირისა და გაერთიანებული სამეფოს შეთანხმების საფუძველზე ბრექსიტის პროცესი 31 ოქტომბრამდე გადაიდო. მეორე ქალი პრემიერი ვარ და ცხადია არა ბოლო. მისი ცეკვა ალბათ კიდევ დიდხანს არ დაგვავიწყდება. დღეს ევრაზიის სტარტაპ ჯილდოს მისაღებად სტარტაპების რეგისტრაცია იწყება და 21 ივლისამდე გაგრძელდება. ნაციონალურ დონეზე გამარჯვებულები სექტემბერში გამოვლინდებიან და შეძლებენ რეგიონალურ ფინალურ ღონისძიებაზე დასწრებას. ევრაზიის სტარტაპ ჯილდოს პარტნიორი თბილისის ბიზნეს აქსელერატორის პარკიც გახდა. სწორედ პარკის წარმომადგენლებისგან მოვისმენთ უკვე მეტ დეტალს ამ კონკურსის და სტარტაპებისთვის გაჩენილი ახალი შესაძლებლობის შესახებ. სანდრო კანდელაკი და ani დურგლიშვილი მიერთდებიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში გვაინტერესებს ყველანაირი დეტალი ამასთან დაკავშირებით, კრიტერიუმები, შერჩევის პროცედურები და შემდეგ უკვე ვილაპარაკოთ პერსპექტივაზე და პოტენციალზე და ცხადია სპარკის როლზეც. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ევრაზია სტარტაპ ჯილდო და ჩელენჯი არის Global Startup Awards-ის ნაწილი, რომელიც სტარტდება მსოფლიოში უკვე ძალიან დიდი ხანია და ეს მოიცავს უკვე 22 ქვეყანაზე მეტ ქვეყანას და წელს საქართველოს შეუერთდა ამ ყველაფერს და თბილისის ბიზნეს აქსელერატორის პარკი და ასევე კრეატიული განვითარების ცენტრი არის ამ ყველაფრის ჩართული როგორც თანაორგანიზატორები ქვეყნის მხრიდან. რეალურად ეს არის ერთ-ერთი დიდი საშუალება და შესაძლებლობა ჩვენ ქვეყანაში არსებული სტარტაპებისთვის, შესაძლებლობა, რომლითაც ისინი შეძლებენ, ასე ვთქვათ, წვრთნა მქონდეთ გლობალურ ბაზრებზე, გლობალურ ინვესტორებზე და სხვა ფონდებზე, რომლებიც ამ პროცესში არიან ჩართულები. რეალურად აქ არის 19 ნომინაცია, როგორც ტექნოლოგიური, ისე პირობითად ჯანდაცვის, ტურიზმის და სხვა მიმართულების მხრივ და ამ ნომინაციის ფარგლებში მოხდება სტარტაპების წარდგენა. შესაბამისად, ეს სტარტაპები წარდგებიან პლატფორმაზე, რომელიც არის Global Startup Awards-ის პლატფორმა. ამის შემდეგ მოხდება ნაციონალურ დონეზე ხმების მიცემა და ამ, ასე ვთქვათ, გამარჯვებულების გამოვლენა. უნდა გამოვლინდეს 5 გამარჯვებული საერთო ჯამში და შესაბამისად, ეს გამარჯვებულების გამოვლენა მოხდება სექტემბერში დემო დღეზე, სადაც როგორც ჩამოსული სტუმრები ამ
სანდრო, როდესაც ამბობ წარდგენა, რას გულისხმობს ეს კონკრეტულად? ანუ შეუძლიათ დავუშვათ სტარტაპებს, რომ ისინი თავისით დარეგისტრირდნენ, ანუ ეს არის წარდგენა, თუ მათ რეკომენდატორი უნდა ყავდეთ ვინმე იმისთვის, რომ ამ პლატფორმაზე მოხვდნენ. ორივე შემთხვევაში არის შესაძლებელი. შეიძლება თვითონ სტარტაპმა წარადგინოს საკუთარი იდეა და ატვირთოს ონლაინ პლატფორმაზე, ასევე ყავს ამბასადორები, ამ ეტაპზე ვარჩევთ ამბასადორებს, ეგრეთ წოდებულს, რომლებსაც აქვთ ეს უპირატესობა, რომ ნომინირება წარადგინონ, მაგალითად სხვა სტარტაპი წარადგინონ, გაუწიონ ერთგვარი რეკომენდაცია მათ და მოახდინონ მათი წარდგენა. ელოდებით რო აქტიურობა იქნება. ელოდებით საოცარ აქტიურობას, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ძალიან მომრავლდა ეს სტარტაპ ღონისძიებები საერთაშორისო დონეზე, ადგილობრივ დონეზე. და საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები თვითონ იდეის მქონე პირებიც, ახლა სპარკი დაახლოებით 3 თვე რაც გაიხსნა, თუმცა უკვე აქტიურად მოდის როგორც ინოვაციური იდეის მქონე პირები მოდიან ჩვენთან, ასევე მეწარმეები, მცირე და საშუალო ბიზნესის მფლობელები, რომელთაც სურთ საკუთარი ბიზნესის განვითარება და ასევე გლობალზე ორიენტირებული. შესაბამისად ეს ძალიან კარგი საშუალებაა, რომ გლობალურ ბაზარზე გავიდნენ სტარტაპები. და ზოგადად აი ქვეყნის პოზიციონირებისთვისაც რა მნიშვნელობა აქვს, სანდრო, ესეც ვთქვათ, რომ რეალურად ამ გლობალურ პლატფორმაზე საქართველოს როგორც რაღაც სტარტაპების ქვეყანა ისე შეიძლება. კი, რეალურად კონცეფცია ამ იდეის იყო ის თავის დროზე, როცა იქმნებდა გლობალურ სტარტაპ ევორდი, იყო ის, რომ ინვესტორები და სტარტაპები ამ შემთხვევაში რაღაც ფორმით ერთმანეთთან დაეკავშირებინა და შესაბამისად, ანუ ამ სტარტაპების სიკარგე რაღაც მოხატულიყო საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, შესაბამისად ამიტომ შეიქმნა რეალურად ეს პლატფორმა და რაც გულისხმობს იმას, რომ თავისთავად იმ ინვესტორების ინტერესი, რაც აქამდე ამ კონცეფციის ფარგლებში იყო, უკვე საქართველოსაც არის მომართული და შესაბამისად ისინი ჩვენ სტარტაპების შესახებ გაიგებენ და რაც პირდაპირ გულისხმობს იმას, რომ ხელმისაწვდომობა იზრდება ჩვენ ქვეყანაში არსებული სტარტაპებისთვის, ის რომ პირველი კომუნიკაცია, თავისთავად პირველი კომუნიკაცია დაამყარონ ამ ადამიანებთან, როგორც ვთქვათ, angel investor-ებთან, ასევე venture fund-ებთან და სხვა საფინანსო ინსტიტუტებთან, რომელიც ამ პროცესში არიან ჩართულები. მოგცემთ შესაძლებლობას, რომ მიმართოთ მაშინ ამ სტარტაპებს და დაარწმუნოთ, ესე ვთქვათ, რატომ უნდა მიიღონ მონაწილეობა და რა შესაძლებლობა უნდა დაინახონ ამაში. პირველი რაც არის ის, რომ რეალურად საქართველოში ხშირად არ გვაქვს სამწუხაროდ ესეთი შესაძლებლობები და იმედი გვაქვს, რომ ამ პროცესებიდან გამომდინარე, რაც ქვეყანაში ხდება ის უფრო მეტი და მეტი იქნება და თუ ვინმე თulis რომ პირობითად მისი იდეა არ არის მხოლოდ ლოკალურ ბაზარზე და მხოლოდ საქართველოზე არ არის გათვლილი და თulis რომ მას და მის იდეას აქვს პოტენციალი გლობალურ ბაზარზე და ანუ ამბობს იმას რომ ვერ გადის და ამის ფინანსები არ აქვს და პირობითად ვერ პოულობს ესეც სახის ინვესტორებს, მაშინ მე მგონი ეს არის მომენტი რომ შეუძლია ამაზროვნების ახალისებაც რომ არა მხოლოდ ადგილობრივი ბაზარი, არამედ გლობალური, ალბათ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის სტარტაპისთვის ხო საერთოდ განსაკუთრებით. საკმაოდ მრავლად არიან სტარტაპები, რომლებიც ფიქრობენ, რომ აი მე მაინც საქართველოში მაინც გლობალზე ვარ ორიენტირებული და საკმარისი ხელშეწყობა არ არის. თუმცა ყველანაირი გზა უკვე ხსნილია, ფაქტიურად წელს პირველად ტარდება ეს ღონისძიება, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები პირველად შეუერთდა ამ საერთაშორისო დაჯილდოებას და არის მართლაც საუკეთესო შანსი, აუცილებლად თუ გაქვთ იდეა და არ გაქვთ შესაბამისი ცოდნა, თუნდაც როგორ განავითაროთ ბიზნესი და როგორ მიხვიდეთ საბოლოო პროდუქტამდე, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ სპარკში და გამოიყენოთ ყველა ის სერვისი, რასაც დღეს თავაზობს. და რაც ყველაზე მთავარია, მე ეს ყველა ხდება რეგიონალურ და გლობალურ ივენტზე, სადაც არ ვიცი. ძალიან აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ბოდიში, სანდრო, რეგიონალური ღონისძიება ჩატარდება თბილისში, ესე გადაწყდა, ესე მოილაპარაკეს, ვინაიდან რაღაცა ერთგვარი ცენტრია რეგიონის თბილისი. დიდი ღონისძიება ნოემბერში ჩატარდება თბილისში. ჩვენიერი ესეც ვთქვათ დამატებული ღირებულება თბილისისთვის. მადლობა, ჩვენ ცხადია მხარს ვუჭერთ სტარტაპებს და ყოველთვის, როდესაც ესეთი შესაძლებლობა გვიჩნდება, რომ მათთვის სასარგებლო ინფორმაცია, ესე ვთქვათ, მივაწოდოთ, აუცილებლად ჩვენ იქ ვართ, სადაც ეს სასარგებლო ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად სპარკის წარმომადგენლებს ვესაუბრეთ პირდაპირ ეთერში სანდრო კანდელაკს და ანი დურგლიშვილს ძალიან საინტერესო ინიციატივის შესახებ. გვიან საღამოს ისევ ეთერში ვართ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იქნება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე და ვისაუბრებთ ამერიკის მხარდაჭერის კანონ პროექტზე, ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტზე ჩვენი ქვეყნისთვის. კიდევ ბევრი საინტერესო თემა გელოდებათ დროებით.